ველაპარაკები? პასუხის ღირსად არა გთვლი. რა თავითობ რა? რათა და დედას აყენებ ყველაზე უკანა. მე სიმართლის მხარესა ვარ, დედა. ეხლა რა გინდა მაგით რო თქვა, რომ შოთა შენზე მეტად მიყვარს? მიხო ხო გიყვარს? ქალო, მიხო ქმარი არის. იმას თავისი ადგილი აქვს ჩემ გულში და შენ კიდე შენი. ეხლა პროცენტულობა არ ამკითხო შენი ჭირიმე ემათ. არ მაინტერესებს. მაგას ეხლა ვალდებულებების მოხდის მიზნით ამბობ. დედა, კრიმინალი ჩაიდინე, სისხლის სამართლის დანაშაული, კაცს თოფი ესროლო და ეხლა კიდე თანადგომას ითხოვ? არ რა? რა ჩემი ბრალია ჩემი. ის თოფი შოთასთვის კი არა, ჩემთვის უნდა მესროლა. იმიტომ რომ ვერ გაგზარდე კარგადა. სასიკვდილო მე ვარ ხო დროს სწორად ვერ გამიზრდიხარ, რო არა? ხედა, ჩემი შვილი მიბიძგებს სუიციდისკენა. აი, რიღას იმედი უნდა მქონდეს აი მე ამ ასაკში. ეს რა გამწარებული სიბერე მაქვს, არავინ არ მაფასებს მე ამ ოჯახში, არავინ. და როგორ უნდა დაგაფასოთ, დედა? აქ ახარ, აქ აიცხო რომ არაფერს შენ არ აკეთებ და სიძეს კიდე სულ აძღავ. აჰა, ესე იგი წამამაყვედრა კიდეცა. გოგო, აი შოთას ვესროლე. აი საფანკითა დავამსგავსე საცერსა. თქვენ კიდევა დადგით და უმკურნალეთ. და მაგრამ რა უნდა გვექნა, ო? წაგეთრიათ სადმე და უმკურნალებდნენ. და მერე რამე რომ ასროლო და შოთას რა უნდა გექნა? მოუვიდოდა და ვიტყოდი რომ თვითონ გაუვარდა მეთქი. და არც ინერვიულებდი არა? გოგიაზე არ მინერვიულია და ეხლა აი იმ შოთას ჩავყვებოდი თანა. ჩაი დაასხი მიდი თუ ასხავ.